მოგესალმებით, ცირფასო ტელემაყურებლებო. მიხეილ სააკაშვილის დიდი ტყუილით მინდა დაიწყო დღევანდელი მონოლოგი. აი, ბოდიში. ძალიან დიდი ტყუილით მინდა დაიწყო. მოკლედ სააკაშვილმა თქვა ასეთი რამ: ცხოვრებაში ფული მე აქ არ მომიპოვებია. პრივილეგიები მე აქ არ მომიპოვებიაო. სხვათა შორის ღამის 3 საათზე ძალით ეხვეწებოდნენ თურმე ბიზნესმენები ქონების გადაფორმებას მიშას და მიშა იყო სიუარზე თურმე აღარ ამას ვერ ვიზამოდი აი მიშა გეხვეწები წაიღო არა შენი ჭირო და ბოლოს მერე არ წმუნებდნენ ასე რა ასევე ჭორის დონეზე ვიცი სააკაშვილის საქართველოს პრეზიდენტი სამ დღეში ერთხელ იყო თურმე დანარჩენი ორი დღე ტაქსაობდა ისეთ ვაკაცს ამითხრა არ მომატყუებდა გამორი მოკლედ მიშამ არც ფული მომიპოვებია და არც პრივილეგიებიო მართალია ეს კაცი რა თუნდა ფული როდესაც უფასოდ აძლევდნენ ყველაფერს კაცო კაც ხო ფულზე საუბრობდი ამიტომ აქვე რა თქმა უნდა მამუკა ხაზარაძეზე მოგახსენებთ ესე იგი ლელო განაცხადა პარტია ლელო რომ აქვთ იდეა შექმნან მოძრაობა სახელწოდებით არ დატოვო სახლი ესე იგი მამუკა აყალიბებს მოძრაობას არ დატოვო სახლი მოვალთ ჩვენ დაგატოვებინებთო ანუ მამუკას ან თუ დატოვებთ გასაღები ტილოს ქვეშ დამიდეთო და მე მე თვითონ შევალ. ამ მოძრაობის გაგრძელება ჩემი აზრით იქნება ასე. არ დატოვოთ სახლი, გადაიხადეთ როულად პროცენტი და რა რაიალა. რას არ გაიგებ მოკლედ ამ მონოლოგებში. გავაგრძელოთ მონოლოგი. გუბა სანიკიძემ თქვა, შიში განსაზღვრავს ყველაფერსო. შიში ოხერია და შიშზე ოხერი გუბა სანიკიძია თვითონ. მაგარი გუბას კითხეს შენ რისი გეშინიაო და გუბაზმა მე არაფრისო. უღუნდ მიშას არ უთხრათ ეს გეხვეწებითო. შეიძლება ითქვას ორ ნაწილად იყოფა ოპოზიცია რა, მიშისტად და შიშისტად. შევეშვათ ოპოზიციას და კარგი სიახლით გავაგრძელოთ ჩვენი მონოლოგი. ზესტაფონის შემოვლითი გზა მაისიდან გაიხსნება. ბრავო. გზა კი იქნება შემოვლითი, მაგრამ აი თქვენ რამდენად აულით გვერდს იმერულ ხაჭაპურს და ზესტაფონის ყავას მაგასაც მნახავ. ესე იგი ადგილობრივებს უკითხავთ თურმე იქ გამლელებისთვის ისა თქვენ მაისიდან რითი უნდა ისარგებლოთ შემოვლითი გზითი თუ რითითიო რა მოკლედ არა იმათ უთქვამს არაო. მოკლედ მეგობრებო მაისიდან შეგეძლებათ იმღეროთ ესე ზესტაფონო შემოვლით გზით გშორდები. რადგან ზესტაფონზე ვსაუბრობთ დღეს ჩვენს შოუს მუსიკალურად გააფორმებს ბენდი ზესტაფონელი ბაბი კირკიტაძის ხელმძღვანელობით. რა ლამაზი დღე იყო რანათელი მზე იყო იმიტომ რომ 15 მარტს იმედის დაბადების დღე იყო გია ჯაჯანიძე ეკოფანგანი და ლევან ჯავახიშვილი არიან ჩვენი სტუმრები მე დასხედ და გილოცავთ მეგობრებო პირველ რიგში დიდი მადლობა რომ ესე ასეთი შემადგენლობით მოხვედით ჩვენთან გადაცემაში სტუმრად გილოცავთ კიდევ ერთხელ იმედის დღეს თქვენ განსაკუთრებით საინფორმაციო სპორტი და ამინდი სპორტი და ამინდი კი ბატონო ამინდი ვარმე მოიცა სპორტი არის ეკო აგინა ხავს კაცო ეკოს ფოტოები ცხენზე რა დიმა ობოლაძე ასეთი ლამაზი მე არასდროს მინახავს რა ესე იგი დიმა მარ გაგვიგოს მოვიკითხავთ დიმას რა თქმა უნდა გილოცავთ მეგობრებო იმედის დაბადების დღეს ჩვენ გილოცავთ თქვენ ახლა ესეთი ყველაზე სტაჟიანი და სტაჟიანი იმედელები ხართ და ამიტომაც განსაკუთრებით გილოცავთ რა და სულ ესე მაღალი რეიტინგები, არაჩვეულებრივი სტუმრები, არაჩვეულებრივი გადაცემები, რუბრიკები, ყველაფერს საუკეთესოს გულით და სულით გილოცავთ თქვენ და ყველა იმედელს თქვენთან ერთად. ჩვენც მივულოცოთ ჩვენს მაყურებელს. აუცილებლად. კი, მაგრამ სანამ მაყურებელსაც? სანამ მივულოცავ, ნახე მეუბნება რომ უკან ჩაიწიო და მე რომ კომფორტულად დაჯექი. მე რომ ისე დავჯდე, როგორც შენ დაჯექი ეხლა. ნახე
არა, ესე მიჯდე? ანუ ამ ჯდომით თუ განსაზღვრავთ, პატარების დიდი შოუც აქ არის. ები მაგარი. იბატონ. აბა კიდე. მოდი მივულოცოთ ჩვენს მაყურებელს, იმერის მაყურებელს დაბადების დღე. რადგან ჩვენი ერთ გული მაყურებელი 21 წელია ყავს და მადლობა მათ მათი დამსახურებაა თითოეული ჩვენგანი საკყოფნა და ის მოტივაცია რაც გვაქვს ყოველ დღე სამსახურში მისვლისთვის. ნამდვილად გეთანხმები ეკო ეგრე არის. ლევან აშენ არ მივულოცავ და საჯაჯო. იმედის მაყურებელს მივულოცავ არა მარტო იმედის მაყურებელს მთელ საქართველოს, იმიტომ რომ პრაქტიკულად მთელი საქართველოს რეალურად იმედი იყო მოვლენა ქართულ ტელესივრცეში და ასე ვაგრძელებთ, მივდივართ წინ და წინ. ამიტომ ეგრე არის. ან პირველი სიტყვა მომეცი ხოლმე. ან საერთოდ არაფერი. ახლა ეხა შენ თქვი და მე ანუ მონტაჟზე შევცვლით რომ ჯერ შენ დაიწყებ და მე იყოს ეკო და ისა ლევანი. ესე არიზავთ, მაგრამ არა უ გილოცავთ მართლა გულწრფელად მინდა რომ სულ წარმატებულები ვიყოთ და რა თქმა უნდა მაყურებელი იმიტომ რომ ისინი რომ არ იყვნენ ჩვენც არ ვიქნებოდით. ნამდვილად ეგრე არის. აქედან გამომდინარე გაიხარეთ მაყურებელო. იბატონო გაიხაროს. ხო და გავახაროთ ახლა კიდევ ერთხელ. ესე იგი იმედი არის 21 წლის უკვე, ხო? ანუ ისე როგორ კარგაჭხეს არა? ეხა კარგი იყო 21-ის რო. შენ ხო მაგრამ ნახე ფრაზა რა კარგაჭხეს. ესე იგი საქართველოში 21 წლის წინ დაიბადა იმედი. გაჩნდა. აი ეს იმედი ნუ მოგვიშალოს ღმერთმაო თან რამდენი ფთიანი ფრაზა გვაქვს ქართველებს აფორიზმებით სავსე იმედთან დაკავშირებით. გამარჯვებისა იყოს. გამარჯვებისა იყოს. გაიხარე. სხვათა შორის, ესე იგი მაგაზეს დიდხანს ვჯელობდნენ, ანუ სუფრას თამადა უნდა ყოლოდა და თუ პროდიუსერი რა და ბოლოს ანუ მე ცოტა ნასვამი ვიყავი და ვინ იყო თამადა იყო პროდიუსერი. ბოლოს გადაწყდა პროდიუსერის და თამადის ჰიბრიდი. ჰიბრიდი და ვინ აიღო ეს თავის თავზე? პროდ თამადა იყო. პროდ თამადა იყო ასეთი, ხო? ბევრი იყო ეგეთი პროფესიონალი. კი, თამ პროდი. ეკო, დავიწყებ ახლა შენგან. იბატონო. მოდის რუბრიკა მიყავს ამჟამად იმედს. სულ პირველი დღიდან. კი, ახლაც რა თქმა უნდა, ხო და აი მაინტერესებს რა სიტყვა ადამიანი მოდური უნდა იყოს თუ ჯაჯოსნაირად თავისუფალი. მე ვიტყოდი რომ ადამიანი უნდა იყოს ჯაჯოსავით მოდური. აა ჯაჯოსავით მოდური? აა კი ბატონო. იმიტომ რომ მოდა რა არის პირველ რიგში, არამხოლოდ ტრენდები რასაც კვარნახობენ, არამედ ჩვენი შინაგანი მდგომარეობის გამოძახილი, რაც ყოველთვის ტრენდშია და რასაც უნდა მოვარგოთ პირიქით, სხვების მიერ შემოთავაზებული ტენდენციები. აჰა. ჯაჯო არის ამის ცოცხალი მაგალითი. ანუ გურული დიპლომატია გამიგია და სვანური დიპლომატია გაგიგია. სვანური დიპლომატია არა ვიხილეთ. ანუ ჯაჯოს ესე იგი ჯაჯო არის მოდური და მიუბაძოთ ჯაჯო. შინაგანი გამოძახილი არის ყვითელი ფერები, ხო? გიანი რაც დღეს გამოძახილი. ეს არის ეს. გასაგები. კი ბატონო. ნათქვამი გაქვს ესეთი რამ რომ თბილისი არის აღმოსავლეთ ევროპის მოდის დედაქალაქი. მაქს, მაგრამ ეს არ არის ჩემი სიტყვები. საქართველოს შედესაც მოდის კვირეულები იმართებოდა და იმედი მაქვს რომ კვლავ გაგრძელდება ისეთი წარმატებით, როგორც გრძელდებოდა. ჩამოდიოდი საერთაშორისო მოდისფეროს წარმომადგენლები, პრესა, ბაიერები ასე შემდეგ და აღფრთოვანებულები იყვნენ, იმიტომ რომ ისეთ კოლექციებს და ისეთ ნამუშევარს თავაზობდნენ ქართველები, რომ მათ დაასახელეს და შემდეგ მე სიამაყით ვიმეორებ ამ ყველაფერს. აი, მაგრამ შენ მოიტანე, ეკო მოიტანე ეს ჩვენამდე, ამიტომ ჩვენ ესე აღვიკუთ რომ შენ თქვი და ჩვენთვის ეგრეა მოკლედ, რა და ხალხამდე მე მოიტანე ეს ფრაზა. ხალხამდე მე მოიტანე. რა მაინტერესებს, ანუ შენ რას ამბობ ეკო ეხა რომ ესე იგი მოდა იტალიიდან კი არ შემოდის, ვარკეთილიდან გადის, ანუ ამას ამბობ, ხო? შეიძლება ეგ ვარიანტიც, იმიტომ რომ ძირითადად ქსოვილები იქიდან მოდის შემდეგ, რომლებსაც ფეშენ ვიკებსებ. აჰა, კიდევ შეესტომა დაუშვით. რომელი? თბილისიდან კი არ, მანამდე საიდან მოდიოდა? საიდან მოდიოდა? ან ხო არის აი მზია და რა ქვია? ზეზვა და მზია. ყველაფერი სვანეთიდან მოდიოდა. შენ ყოფილ ხარ მესტიის მუზეუმში? არა, მანამდე იყო თელავი კი. ა თელავი? ეს რაღაც ახალი სიტყვა თქვია ხო? ახალია სიყვარული ყველას უნდა კაცო. მესტიაში არის მუზეუმი, ყველა ჭეშმარიტი ქართველი და პატრიოტი უნდა იყოს ნამყოფი. ბატონო, და არის თმის სამაგრები მეტალურგიულად დამზადებული, ანუ მართლა ამბობ, მართლა ამბობ, რომელიც არის ჩვენს ანუ წელთაღრიცხვით მეორე საუკუნეში, ანუ უძველესი და ულამაზესი თმის სამაგრები არის, აი ესეთი სავარცხელი რომ ქვია, ნამუშევარი არის მეტალურგიული ძალიან მაღალი დონის. მე არ მეგონა თუ რაღაც სამეცნიერო გადაცემაში მომიწევდა. არა, დამაცადეთ.
დამაცადეთ 5000 წლის წინანდელი ძაფი იპოვეს ჭიათურაში. რა ნაჭერი და რის თმასამაგრი. რა სიძახი. ეხა ლევანი დაგვჭა უყურადღებოთ მეგობრებო. მე შოქში ვარ. არა, შოქში რატო ხარ შეკაცო? ლევან, მომისმინე. გიამ ისეთ რაღაცები მოყვა რომ ხმას ვეღარ ვიღებ. დაარსების დღიდან ამ ტელევიზიაში ხარ. ბუნებრივია, ესე იგი იმედი არის შენთვის სახლივით, ხო? კი, ბუნებრივია ესეა 2002 წლიდან. 2002 არ მითხრე ხა იმედის გადასახადებსაც კომუნალურებს მევიხდიო, ლევან. კი, ოღონდ როგორი მომენტია, იცი? მე რასაც ვიხდიდა, მე ხო და მე სუბსიდირებაც არის რა, ჩართული. ხო, ანუ ჩართული არის, მოკლედ ეგ ამბობ. სხვათაშორის ხა რადგან იმედი შენი სახლივითა, კი ვიცით და გეტყვი რომ გადაცემის მე სამონტაჟოში ავდივარ და გასაღებს ისე პტილოს ქვეშ დავტოვებ ხო იქ სადაც როგორც ვაკეთებთ ხო. ლევან, სახლში როცა მიდიხარ არ გეუბნებიან თავი ისე იგზენი როგორც იმედიო? კი, და ეგრევე ის კი არის რა გამოიცვალე და მაგ რითაც სახლის სტანისამოსი ჩაიცვი. არა, პირდაპირ გასტუქს ვიკეთებ ხოლმე. გასტუქს ვიკეთებ სახლშიც, ხო? სახლშიც მიყავს ხოლმე, ესე იგი, ისა რა ქვია, ქრონიკა, ხო? ნათქვამი გაქვს ესეთი, რა? ოღონდ ყვითელს არა. ლურს, ან შავს, ან წითელს. აა, წითელს, გასაგებია. პირველი ლოგო იმედის იყო ყვითელი, რო იცოდეთ. პირველი ლოგო იყო ყვითელი, მახსოვს, კი ბატონო. ყვითელი ლურჯი, ეხლაც. მაგითო არის გია ყვითელში, ანუ იმედის პირველი ლოგოს ხათრით და პატივისცემ. ლევან, ნათქვამი გაქვს კრიზისულ სიტუაციებში ერთად ვართ მე და მუსიკაო. ხშირად არის. Ну, მაგალითად, როდესაც საკუთარ ნერვებს ვერ ვაკონტროლებ, არის ხოლმე ესეთი დღეები. ან მაგალითად, როდესაც უბრალოდ ცუდხასიათზე ვარ, მუსიკას შეუძლია რომ ეს ყველაფერი შემიმსუბუქოს და ასე ვთქვათ, იმედიანი გამხატოს. იმედიანი გაგხატოს შეუძლია მუსიკას, ხო? ფანტაშორის. შეგიძლია ხა ისე მოიქცე როგორც კრიზისულ სიტუაციაში იქცევი ხოლმე. ხო. იმიტომ რომ ხა ზუსტად ისეთი სიტუაციაა, ძალიან კრიტიკული. მართლა? კრიზისული, კი. კაი. მიდი შენ წაიღიღინე რამე დაბალხმაზე და მე რაღაცას ვიტყვი. ხარე ბატა გოგია. ანა ის სიმღერაზე მაცხადებინებს ამკა ჯაბოვიჩია მოსული საქმეა თქვენთან და შემოვა და თუ შეიძლება და მოგვისმინოთ რაღაცა გიგებს სამთან. მოგძანდი თუ შეიძლება. ხო. არა, შარზე ხარ ძამიკო. შარზე ხარ გეხუთურე შენ ვიცხახარ. კაი გენაცვალ. სულელი ვიცი, სულელი. იქ ვიყავი ლევან ავახარ, კიდე ვეღარ მოგაქცევ ხო? ქელეხის თავი კაცი ვიყავი, ახლა გერა დამირეკა ის ოჯახის უფროს ვიცი ხო ჯაბოვიშო, ფლავსო, აკლეო, ქიშმიში. ხო. ვიცი ამხელა რაღაცა გავაკეთე, ახლა ამხელა ქელეხის ორგანიზება და რაღაცა მეცხო უნდა დამჩეს. ქიშმიში. ვარ გეისველე, ის აი. ლევან. არა, ეკო, შენგენაც. ო, რა кайია, 4 რომ მოსულხარ, ცნობრად. 1, 2, 3 და 4. აბა, ეს ერთკას რამელაცია, სხვა სხვა ფერიარგან და. ჰა, აბა, როგორ ხარ? ხომ ხარ კარგად? არა, ჩვეულებრივი. რამ შეგასიკეთე, აგიოში. რამ შეგესვლები ასაკში ხარ, შენ უკნათუნე დაიღავ. ხო. ხო. რამ შეგასიკეთე? რამ შემაწუხა და ქალბატონმა მაკალომიძეთ ხო რა, აბა ჯიმიშვილო დამიდექი გვერდით ხო, იმედის დაბადების დღე და თავიკაცაც შენ უნდა იყო. ხო, ვა. და უნდა დაიწყო. ბოდიში სასაული დაღლილი ვარ მთელი ღამე მე და ფანქველა, ხო იცით? გედებს ვაკეთებდით ხელსახოცებისგან, აბა დეკორაცია ხო გინდა? მომისმინე, დაიწყოთ მაშინ ეხა ეკოს და რა შეთავაზებაა? ეკო, მომისმინე, შენ პრეტენზიული გოგო ექნება და დავის შენ თაგავილი ყველაფერს ეკა. გო, მომისმინე, გოჭი მეგრული თუ იმერული? გოჭი? ხო. ხორც არ ვჭამ. სხვა ხო ჭამს, ფანქველას ასერჭი. ხალი რომე კეჟერაგი და თუ მოჯეჯგვილი ხალი, რომე? მოჯეჯგვილი. მოჯეჯგვილი. ხაჯაპური კეცე თუ შამპურზე? ჩამფურზე. გელა სათვალი თუ უსათვალო? სათვალი. სათვალი. აია, გოგუებო გოჩ რა შეეხება ფინანსებში ცოტა გარგვევა ჯაბოვიჩ. გოჩ არ ვჭამ. გოჩი არ იქნება და გელას ველაპარაკე შევიდებ ნახევარ საათი ბოლოს პირშიო. ხო, არა პრობლემა. ო, ეს აღარი ფოტოებისთვის თუ არა ის. ხო. ხო, მომისმინე, კაი. ეგო, იქო გავიარეთ. ლევანს რა შეიძლება? ლევანი, ჩემი მეგობარი, კაი კაც, ლევან უგეშინია ალკოჰოლს მიაწექით. გეხუტუნე, ალკოჰოლს. რამე შემოთავაზება გა? დაჯექი შენ ბაკანა, დაჯექი, აკა მე ვარ თავი კაცი. პახმელიას არ შეგეშინდეს ალკოჰოლს მიაწექი, იმიტომ რომ ჩემია ღვინო და თრობა იმას არა აქვს ალკოჰოლი და პახმელი რა ვერ იქნება. ჯერ დავიწყოთ არყით. მერე ლუდი და მერე კონიაკი. მერე განახევთ, მე თქვენ ვინ ვინ არის. ხო. თევზი იქნება ორნაირი. ღვინო იქნება სამნაირი და ჯაჯოსნაირი არ იქნება არავინ. ეს დაიმახსოვრეთ.
მერე დიალო მომისმინე ახლა მაგას დავაორგანიზებ მერე მედაჯაფარა ესე რო შემოვა ტორტი და ატყდება ერთი აბავი ჩავაქროფ შუქს ბოლოს შემოდიხარ იმედის უხუცესები შენ და მარიო ჯიმარო ხო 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 იქნება კაი გასო სამეულიო ხალხი თუ დაპატიჟებს ხალხის დაპატიჟება და ბოუშებს გოუშვებ ახლა აგერ და დაპატიჟებენ ხალხს მეილები გააგზავნე არ ჯობია რაღაც როს მეილებია რომ ეს საუკურეში ხო დათმიდა მეილი მომისმინე ის სადარი დივა ობოლაძე აგი უნდა გამეშვა დაპატიჟებლად მაგრამ აღარ მინდა ბიჭო შარშანაც მე გავაკეთე და დიმა გოუშვი დაპატიჟებლად მერე ერევა გვარები და პირველი ახის ხალხი მომიყარა სუბრას ხო გავითვალისწინე თქვენი თხოვნა და face control როგორ თქვენი თქვი ეგო face control იქნება წელს კორპორატიულს მაგრამ იმედია შარშადელივით მარტომი არ შემიჩვენოს ის face control ხო მომისმინე წამყვანი ვინ იქნება საღამოს წაიყვანს ულამაზესი ჩამოყალიბებული სექსუალური პიროვნება გაწონასწორებული სიმპათიური აი გაბუნია შოუში რომ შემოსვლებზია მაგრამ ხო ბარემ გეთქვა რომ შენ ხარ ა ჩემზე ვილაპარაკი ხო ხო ჩემზე გამევიდე ეს ხო არ ვიცოდი ხო მუსიკალურ ხარეს? ე, მუსიკალური მხარე, იმღერებს ქალბატონი მანანა თოდაძე, იმღერებს ბატონი ნუგზარ ერგემიძე, იმღერებს მერაბ სეფაშვილი. კარგი, ერთი წუთის ღამის შოუს ბენდი იქნება თანამშრომელი. ყველანი იქნება მაგენ. არი, ეხლა თავარი, ტორტი, ტორტის ამბავი ვიქარე. ტორტი, ტორტი კი უნდა შემევიტანო, ტორტი არის აუცილებელი და რაც თავარია. ტორტის რო შემომაკ, მან შუქი ქრება. მე ჩემ თავს ვერ ვენდობი. შუქი რო ჩაქრება, ტელეფონებს და ჩანთებს მოგიდეთ კარგად ხელი. თუ არა მიმიძრება ხოლმე. მომიცეთ აგი ნოდარის სიმსივე ხო იცით? კი. მაგას კлауსტროფობია ხო არა აქვს? კი. მაშინ ტორჩი ვინ ჩავს? ვინ ჩავს? გასვერი ჩაჯდება ტორჩი. სპაზაშორი წევედი გიახ. თამილისხეს რაღაცა ხელფასის სახით და პრიანიკები უნდა ვიყიდო. კაცი თუ წხოლობ ერთხელ კი უნდა დახარჯო შენი თავის. აბა, კარგად ძიო. ეკო მიყარცხავ. პროლევა. აბა კარგად. კარგად ძიო, კარგად. ვახ, მოკლედ ესე იგი, თავი კაცი კარგი ყავს იმედის დაბადების დღეს, არ გამორჩება არაფერი. ნოდარი ტორჩი განსაკუთრებით საინტერესო იქნება. ჯაჯო თავისი სულებით ჩამქრობა. ჩამქრობა და მოკლედ თელი ჟრიამული. მე face control. შენ face control. დიდი მადლობა. კიდევ მადლობა. მოგილოცავთ კიდევ ერთხელ ამ ძალიან მაგარ არის და მიხარია რომ ჩვენ ყველანი ერთი დიდი ოჯახის წევრები ვართ. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ეკო ფანგანი, გია ჯაჯანიძე და ლევან ჯავახიშვილი აპლოდისმენტებით. ადღება მომაპყარით ჩემო თანამოქალაქენო რადგან ჩვენ სანახაობა შოუში სტუმრად მოვიდნენ ჩოხოსნები ბატონები ლევან როხვაძე რამაზ კუბლაშვილი ავთანდილ სახამბერიძე გიორგი კიკვაძე ბექა ქებულაძე და თემურ ნიკოლაძე აპლოდისმენტებით შევეგებოთ გესალმები. გესალმები. პირველ რიგში მაინტერესებს როგორ ბრძანდებით. როგორ უნდა იყო? ზოგი ამბობს სამშობლოსავით, ზოგი მე მიხარია. უყურებ გარემოს. დიახ. უყურებ იმედის მოწევას. კი ბატონო. ეს ორი წელია გრძელდება, ვიცი? უყურებ ნათესავებს და უყურებ ჩემი სამშობლოს ხვალინდელ დღეს. კი ბატონო, ძალიან კარგი. ესე იგი, იმედიანად ვართ, რაც თავარია. ძალიან კარგი. რა ხდება ახლა ქუთაისში, ბატონო ლევან, ბატონებო? რა სიახლეებია? ხომ არ გამოვტოვე რაიმე? ჯერ ერთი ვინ გამოგატოვებია? რა რომ ზგინდოდეს? ძალიან მიყვარს. და 100 ჯერ ნათქვამს, 101 ჯერ გაგიმეორებ, შვილო. ცი სტატნობზე თეთრი მთვარე მოჩანს როგორც ლამპიონი. მიყვარს ჩემი ბაღის კიდე თეთრი ქვები დარიონი. ქუთაისო ერთადერთო ჩემო ტკბილო ქალაქო რა იქნება ნეტავ ის დღე არ დაგლოცო არ გაქო ი დღე გრძელე დითხანს დითხანს დაიმდე ხანს გაძელი სალამ თელ დუნიას ამშვენებდე შენი ნაღდი სახელი ბატონო ლევან თქვენ არ მოხვედით ხელცარიელი როგორც მითხარ ეს ულამაზესი ხატები ესე იგი ამას მე თქვენის ნებართვი თქვენ არ შეგაცხებთ მე დავარიგებ შემდგომ რატომ უნდა დაარიგო შენ როცა ჩემ მოტანილია
არა არ შეგაწუხებს რომ ნათესავი კი არის მაგრამ ვიკითხავს ამას არა არ შეგაწუხოთ სკო ვიფიქრე და არ წუხდები მე ჩემი საჩუქარზე რატო შეგაწუხო კი ბატონო ესე იგი ეს არის ბენდის წევრების როგორც ვიცი დაიწყოთ მაინც კირკიტაძეებს არ დასწეს გული ბატონებო, ეხლა რა მაინტერესებს? ანუ რამოდენიმე შეკითხვა მაქვს ჯერ საერთო და შემდგომ ინდივიდუალური. აი, ისეთი ადამიანი თუ არსებობს, სულით და გულით რომ ჩოხოსანია, მაგრამ ჩოხა არ უხდება. მე გეტყვი. იცი, აუცილებლად უნდა ავდგე. მოდი თქვათ, ცოტა იუმორით და ცოტა სიმართლე. აბა, და ორივე ერთად კი ბა, кай გამო. ერთი იქნება. ჩემო გაბუ, ჩემო ბაბუ. ჩოხას შენ უნდა მოუხდ. მორჩა. ასაგებია, კი ბატონო, ასაგებია. საშინაო და საგარეო ჩოხები თუ არსებობს, ბატონო ლევან. ახლა შენ დავზადით და ისე ვიპასუხე. ახლა შენ. ბატონო, ლევანი, ხა ბატონი ავთობა ხსენეთ და ბატონ ავთოსთან მინდა მოგესალმებით კიდევ ერთხელ. თქვენი ლექსის მოსმენა ბევრ ადამიანს სანატრელი აქვს ხოლმე. რა, ცოტა სხვა ის არის, რა ქვია, ეს იუმორისტული გარ. მე უხდება ბატონო ავთო, ხანდახან. იუმორს კარგი ლექსი. კარგი, მუხრან მაჭავარიანს წავიკითხავ. ტატატატა. რანაირად ბრდგვინავს არაგვი. ხოხოხოხო. ხმელეც როგორ ეხეთქება ზღვა? არა. ხისი მისაბაძი რამ ჭირს თუ არა? კი. სხვა როცა მე შემომნატრის მე მიბაძო სხვას. მე პატრონმა ამისთანაც ცის. მე პატრონმა ამისთანაც ზღვის. თუ ღმერთი გძამს. თუ კაცი ხარ. სხვას მიბაძო? ვის? რა გინდა რომ აქ არ იყოს? ენა იტყვის რას? მარტო წვიმას აქვს სახელი ცხრა. მე შენ გეტყვი, არ გეყოფა სიტყვის მარაგი. არა. სხვისი მისაბაძი რამ ჭირს თუ არა? კი. ბრავო. ესე იგი, ბატონო ავთო, ეხლა მინდა რომ ყველას თვითონ 20 წუთით კითხო, შეკითხვა დაუსვა, მოვეფერო, მოვისმინო და ესე იგი ბექაზე ბატონო ლევან ბძანეთ რომ ესე იგი იმდენი რეგალია აქვს, მაგრამ ერთი რეგალია აკლდა მთავარი. მაგრამ ჩემი ეს პატრიარქმა კი არა, კი ბატონო, მაგრამ თქვენ გვითხარით ეხლა 33 წლის უცოლო არ შეიძლება. არ გვინდაო. არა, ოღონდ მიჩვენებითო, ხელისაწვით გელაპარაკოსო. კი ბატონო. ბექა, საზოგადოება ბაღის კიდის თავმჯდომარე და პოეტი ხარ ამავდროულად, ხო? აი, ესე იგი, აი თუ არის იმაზე კარგი რამე, ბაღის კიდეში რომ ჩამოჯდები და თან ლექს რო წერ. მაგაზე კარგი არის რამე? ან თუ ფორმი მსგავსი ამბავი. ვარ აი ასეთი ადამიანების, ჩვენი ქალაქის კოლორიტი ადამიანების გარემოში. ესამები ჩვენს ქალაქს, ჩვენ საზოგადოებას, განსაკუთრებული ადამიანები, განსაკუთრებული წარსულით და განსაკუთრებული სამომავლო იდეებით და რაც ყველაზე მთავარი არის, აი ამ გარემოში ვიყავი, ჩემო გიორგი, როდესაც ერთ-ერთი ლექსი ბაღის კიდეზე დავწერე, რომელიც რა თქმა უნდა ქუთაის ეხებოდა და სწორედ ასე მთავრდებოდა, რომ ასეთი ამ შვენიერი ისტორია სამდე ვაზა დაშოლტილი ქუთაისის აქ ისხმა ის ბგერა და ისტონია საიდანაც საქართველოს სუნთქვა ისმის და ნამდვილად ისმის ჩვენი ქალაქიდან საქართველოს სუნთქვა დაიხარა ეგრე არის არწმუნებული ვარ რაიმე ხა იქნება ისეთი თქვენს მეგობრებს ბატონო ლევან მოსაყოლი გასახსენებელი კი ბატონო გიორგით დავიწყოთ გიორგი ბატონ თემური მე ბატონ თემურთან მივალთ რა თქმა უნდა უცილებლად გიორგი ნახე რა სიტყვის აბა რა სიტყვის გიორგი ну да онда თქვა გიორგი ნელიქში მივესალმები ყველას ჩვენ ახალ გიყურებს და დაგვიწყდო თავის ნაკეთებები აქვს და ამიტომ გონია გიორგი ახლა სხვა დარგის წარმომადგენელია მამაჩემიც მოკანდაკე იყო კი ბატონო ეს რაღაცა გოგო მოწონებია მხატვარი კაცი იყო და გოგო მოწონებია და დაწერა ასეთი ლექსი ვერ შევბედე მივიჩნიე ვარსკვლავიდან მოსულად სხვა დროს შევხვდა ქუჩაში და სხვისგან იყო ორსულად. აი საბანკო სისტემიდან ერთ კურიოს გავიხსენე. აჰა, საბანკო სისტემიდან კურიოს, კი ბატონო. სისტემიდან ერთი სიტუ ხდება ასეთი რაღაცა, მე ვიყავი რეგიონის დირექტორი და ყავდა ფილიალები ლენტეხი, მესტია, ცაგერი და
ახლა წარმოგიდგენი არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებთ ლენტეხის ფილიალში ხდება ასეთი რაღაცა. რაღაც პირადობები უნდა დაგვემზადებინა. და იქ ყავდა ინკასაციის ჯგუფი და ჩვენ გაუგზავნეთ შეტყობინება რომ პირადობისთვის გადაიღეთ სურათების 3-4 რომ კეთება რა პატარა სურათები და თან ახლა ზოგადად პოლიტიკა ასეთ რომ ყველაფერი უნდა ხარჯო ეკონომიურად და ასე შემდეგ და ეს იციან ყველაფერი ხო და ეხლა რომ მივეცით ეს დავალება ამდგარან ლენტეხში გადაუღიათ 4 ინკასატორი იყო ოღონდ ერთად გადაუღიათ ეს სურათები 4-ივე თან წამოგია თავებიან ასეთი ტიპები რა ხო ეხლა რომ მივიღე მობიტანეს კაცო ეგ ეს 4 ბიჭო მე თქვენ გითხარით თქვენ სამახსოვროდ კი არ მინდა ჩემთვის მეთქი ეს უნდა იყოს ცალცაკე ბატონო რო გვეუბნები სულ ეკონომიაო გავაკეთეთ ეკონომიაო და ერთად გადავიღეთ და დავზოგეთო ორი მანეთი დავზოგეთო ორი გავუკეთებიათ კარგი აბა რა თემატურად ბატონ თემურს გავაგ საუბარს გავაგზელებ გიორგი ჩვენ ზაფხულში საზოგადოება ბაღის კიდეში გაფართოების ღონისძიება გქონდა მივიღეთ ახალი არაჩვეულებრივი წევრები და თქვენი თანხმობით რა თქმა უნდა თქვენ ჩვენი სურვილი იყო რომ ჩვენი საზოგადოების წევრი გამხდარიყავით საზოგადოება ბაღის კიდის მაშინ ჩაწერა ქონდა ჩვენს გიორგის და მოდი დღეს საზოგადოება ბაღის კიდის გამგეობის სახელით გიორგის გადავცემ მოწმობას ერთი საზოგადოების წევრი ვარ ბოლო-ბოლო მინდა მე ესეთ რამე გთხოვოთ თქვენ ბატონ ლევანა ყველას რომ დღევანდელი აი ეს არაჩვეულებრივი ისტორიები ეს მოგონებები ქუთაისზე იმ ადამიანებზე რამდენი ვერ თქვით რამდენი ვერ ითქვა რა თქმა უნდა ამას ერთი გადაცემა კი არა 100 არ ეყოფა მინდა რომ ერთი იმერული ტკბილი სიმღერით დავასრულოთ თუ გინდა გიცეკვეთ არა ცეკვა არა სიმღერით ასე დამწვარი თუა სიყვარულს ხო გეუბნები 33 წლისა ადრე გიღერა ბიჭო ყველაფერი აქვს ერთი რამე აქვს ე ბიჭო გაგვაგონე შენი ქორწილი ბიჭო ესე იგი ვაიმე ესე იგი ბატონებო და ქალბატონებო ძალიან ძვირფასი დღე არის დღეს ჩემს ცხოვრებაში მე ახლა მინდა სცენასთან მოვიწვიო მთელი საქართველოს მასშტაბით ერთი არაჩვეულებრივი გოგონა მარიამ გაბელაია Mariam Skorstudiyaş. Da es zülpasi garemoeba, romelis ak aris am studiyashi shekhnili, me minda autsilebat chveni sazogadoebi chveni მარიამის ჩემს და ჩემი მეგობრების სასიკეთოთ ასე რომ ვთქვათ შევქმნათ და მე მინდა მარიამს მთელი საქართველოს დასანახად გასაგონად ხელი ვთხოვო და ცოლობა ვთხოვო. გათავდა კიო კიო არიკა